საერთაშორისო დიდოსტატების ნანა იოსელიანისა და გიორგი გიორგაძის სახელობის გურჯაანის სპორტული გაერთიანების საჭადრაკო კლუბმა ბავშვთა დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებას უმასპინძლა. საპატიო სტუმრის სტატუსით მოწვეული მსოფლიო სპორტის ლეგენდის საჭადრაკო ოლიმპიადების ხუთგზის ჩემპიონის ნანა იოსელიანის განმარტებით გურჯაანში გამართული ნებისმიერი ტურნირი ყოველთვის განსაკუთრებული არის, რადგან ბავშვთა და მოზარდთა მომზადების დონე საკმაოდ მაღალია, რაც კიდევ უფრო საინტერესოს ხდის ასეთ ღონისძიებებს. კიდევ ერთი საჩუქარი გურჯაანის ჭადრაკის კლუბიდან ბატონი გია კიტესაშვილიდან ჩვენი კახეთის მოჭადრაკე ბავშვებს დღევანდელი დღე სახელდახელოდ მოვაწყვეთ ეს ტურნირი. ბავშვებს უყვართ ჭადრაკი და ზოგადად ჭადრაკის დონე კახეთში მაღალია საკმაოდ. ულოცავ ბავშვებს ამ დღეს და წარმატებას უსურვებ. დღეს ვატარებთ ტურნირს ბავშვთა დღისადმი მიძღვნილი ტურნირი არის 1 ივნისი უნდა ჩაგვეტარებინა, მაგრამ კვირა დღე დაემთხვა. ძალიან აქტიური ბავშვები მოვიდნენ. ასეთი აქტივობა ხშირად არის ჩვენთან, მაგრამ განსაკუთრებით აი დღეს მინდა აღვნიშნო ეს აქტივობა, რომ კახეთის ყველა რაიონიდან შემოვიდნენ ბავშვები, 50-მდე მონაწილე არის. თამაში მიმდინარეობს ძალიან მაღალ დონეზე.